17 ივლისს ქერჩის ხიდის აფეთქებიდან რამდენიმე საათის შემდეგ რუსეთმა განაცხადა, რომ შავი ზღვის ჰუმანიტარული დერეფნის შეთანხმებას ტოვებს. შეთანხმების მიზანი შავი ზღვის გავლით უკრაინული მარცვლეულის მსოფლიო ბაზარზე გატანა იყო. გაეროსა და თურქეთის ჩართულობით შარშან ივლისში მიღწეული ეს შეთანხმება, რომელიც აფრიკის, ახლო აღმოსავლეთისა და აზიის ბევრ ქვეყანას მარცვლეულსა და სასუქს აწვდიდა, რუსეთის მხრიდან რამდენჯერმე იდგა შეჩერების საფრთხის წინაშე. თუმცა მისი შეწყვეტა მიმდინარე წლის ივლისში პირველად მოხდა. Paralelurad randomime dghis ganmavlobashi Shavi zghvis saporto khalaki Odessa Rusetis mdzime dabombvebis samisnia. Kievi Ruset saporto infrastrukturis mizan mimartul dazianebashi stebs brals, rata kheli sheushalos martsvleulis eksports. Gairos generaluri mdivani Antonio Guterreshi mkatsrad gmobs Rusetis ierishs Odessasa da sva Shavi zghvis ukrainul portebze. Sheteva etsina agdegeba Rusetis pirobas da memorandums romlis mikhedvitats Rusetis federatsiam kheli unda sheuqqos sakvebi zesumzir izetisa da sasukis eksports Ukrainis mier kontrolirebuli portebidan. Uko khedavt negativur gavlenas msoplioshi khorblisa da simidis fasebze, rats qvelas azianebs. მარცვლეულის შეთანხმება შავ ზღვაში უსაფრთხო დერეფანს უზრუნველყოფს, რომლის გავლითაც გემებს უკრაინული მარცვლეული თურქეთში ჩააქვს. იქიდან კი ის სხვადასხვა მიმართულებით ექსპორტზე გადის. თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, რომელიც შეთანხმების მიღწევაში შარშან პირადად იყო ჩართული, ამბობს, რომ პუტინთან საუბარს გეგმავს და იმედოვნებს, რომ მას მარცვლეულის შეთანხმების გაგრძელებაში დაარწმუნებს. ანალიტიკოსები ვაშინგტონში ამბობენ, რომ ამ შეთანხმებას ერდოღანისთვისაც დიდი დატვირთვა აქვს. The grain deal is მარცვლეულის შეთანხმება ძალიან მნიშვნელოვანია თურქეთისთვის, მაგრამ ასევე პირადად ერდოღანისთვისაც. მისთვის ეს მმართველობის სიმბოლოა, ისეთი საერთაშორისო მოთამაშის როლის, როგორიც მას სურს და შეუძლია რომ იყოს. ერდოღანს სურს, რომ რუსულ-უკრაინულ სივრცეში მომლაპარაკებელი იყოს და ასევე იყოს მომლაპარაკებელი მაშინ, თუ ოდესმე ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება შედგება. თუმცა პირად ამბიციებთან ერთად ანალიტიკოსთა აზრით ერდოღანი არსებულ სიტუაციაში სარგებელს თურქეთის გლობალური იმიჯის გასაუმჯობესებლადაც იყენებს. ერდოღანის ყველაზე დიდი სარგებელი ამ სიტუაციიდან ისა, რომ მას პუტინთან საუბრის საშუალება აქვს. ის ასე თურქეთის ხილვადობას, თურქეთის რელევანტურობას ზრდის დასავლური ცივილიზაციის წინაშე. ერდოღანი ხაზს უსვამს, რომ სხვას არავის შეუძლია მოლაპარაკებებში შუამავლობა და თუ შეთანხმება არ შედგება, მაშინ მარცვლეულის ფასები მსოფლიოში გაიზრდება. საკვები სიმცირის წინა შედაბდგებით და ეს ძალიან დიდ პრობლემას გამოიწვევს ყველასთვის. კრემლი შეთანხმებას აპროტესტებს და დასავლეთისგან ზოგიერთი სანქციის შემსუბუქებას, კერძოდ კი თავისი მარცვლეულის და სასუქის გამარტივებული ექსპორტის საშუალებას ითხოვს. რუსეთს ასევე სურს მოეხსნას სანქციები სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის იმპორტზე, რათა რუს ფერმერებს ამ ტექნიკის განახლებისა და შეკეთების საშუალება მიეცეთ. მიმდინარე კვირას პრეზიდენტმა ერდოღანმა დასავლეთს მოუწოდა გაითვალისწინოს რუსეთის მოთხოვნებით. თუმცა ანალიტიკოსები ვაშინგტონში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე რუსეთი იმაზე მეტს ითხოვს, ვიდრე ამის შესრულება შესაძლებელია. იმ პირობების შესრულება, რომლებიც რუსეთმა შეთანხმების გასაგრძელებლად წამოაყენა, ამ ეტაპზე რეალისტური არაა. ეს პირობები მოიცავს ზოგიერთი სანქციის მოხსნას, მათ შორის რუსული ბანკისთვის სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე გადახდების განსახორციელებლად და საკუთარი სასუქის მსოფლიო ბაზარზე შეუფერხებლად გატანის საშუალების მიცემას. ერდოღანმა რუსეთის მიერ უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ არაერთი წინააღმდეგობრივი ნაბიჯი გადადგა. ის ომის დაწყების დღიდან უკრაინას ბაირაქტარებს, სამხედრო დრონებს აწვდის და ქვეყნის ნატოში გაწევრიანებას მხარს უჭერს, თუმცა ამავდროულად არწყვეტს ეკონომიკურ კავშირს რუსეთთან და დასავლეთის მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ ეკონომიკურ სანქციებს არ უერთდება. თავის პოზიციას პრეზიდენტი ერდოღანი იმით ხსნის, რომ შუამავლის როლს თამაშობს კონფლიქტის ორივე მხარესთან და სანქციებზე უარის თქმით ის პუტინთან სასაუბრო პროგრესი ტოვებს. მარცვლეულის შეთანხმება მაგალითია, მისი ორივე მხარესთან მუშაობის უნარის ჩვენებაა და ეს კარგად ჯდება რუსეთსა და უკრაინას შორის დამავალანსებლის როლში. ერთ-ერთი მიზეზი, რასაც თურქეთი იშველიებს ნატოს ქვეყნებთან იმის გასამართლებლად, თუ რატომ არ უერთდება დასავლურ სანქციებს, ისაა, რომ მას სჭირდება გზის დატოვება კრემლთან კომუნიკაციისთვის. ერდოღანისთვის მარცვლეულის შეთანხმება სწორედ ამ პოლიტიკის ნაწილია. თუმცა პოლიტიკის მიღმა თურქეთს ეკონომიკური ფაქტორიც ამოძრავებს. მაისის მონაცემებით ქვეყანაში 85%-იანი ინფლაცია დაფიქსირდა, რაც გასული 24 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალია. მარცვლეულის შეთანხმებით გარანტირებული პირობები კი თურქეთის ეკონომიკასაც ეხმარება.
თურქეთი ერთ-ერთია იმ ქვეყნებს შორის, რომელიც უკრაინულ იმპორტირებულ მარცვლეულს იღებს. ის ასევე აკონტროლებს რუსული და უკრაინული პროდუქტების გატანას და, რა თქმა უნდა, ამაში გადასახადებს იღებს. გარდა ამისა, მარცვლეულის ექსპორტში თურქული კომპანიებიც არიან ჩართულნი. შეთანხმების შეწყვეტის შემდეგ პრეზიდენტ ზელენსკის მთავრობა დასავლეთს თავაზობს, რომ მარცვლეულის შეთანხმება რუსეთის გარეშე გააგრძელონ. ქვეყნის პრეზიდენტი და საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობენ, რომ რუსეთის გარეშე შეთანხმების გაგრძელება რუსეთს უკრაინისა და დასავლეთის შანტაჟის შანსს წაართმევს. შეთანხმების რუსეთის გარეშე გაგრძელება ძალიან პრობლემატური იქნება თურქეთისთვის, რადგან ამ შემთხვევაში საჭირო იქნება, რომ უკრაინული გემები თურქეთის ფლოტმა გააცილოს და მათი უსაფრთხოება უზრუნველყოს. შეიძლება ვცდები, მაგრამ არ მგონია, რომ თურქეთის მთავრობა სურდეს. ასე მნიშვნელ უნდა წავიდეს პუტინის წინააღმდეგ და სამხედრო დახმარება გაუწიოს უკრაინული მარცვლეულის გადამტან ხომალდებს, რომლებსაც შესაძლოა რუსეთი თავს დაესხას, რადგან პუტინი ამ გემებს მტრულ ხომალდება დაცხადებს. ექსპერტები ამბობენ, რომ ნატოს წევრი თურქეთის პრეზიდენტი პირადი ამბიციების, პოლიტიკური, სამხედრო თუ ეკონომიკური სარგებლის გამო ძალისხმევას არ დაზოგავს, რომ მის ხელთ არსებული შესაძლებლობები გამოიყენოს და პუტინი მარცვლეულის შეთანხმებაში დაბრუნებაზე დაიყოლიოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით სურსათის კრიზისის გაღრმავებას, მარცვლეულზე ფასების ზრდას და დევნილთა ახალ ტალღას მოელიან. მარიამ უგრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.